Kutaisi მიტოვებული ქარხნის ტერიტორიაზე სიგარის ჩამონგრევას ორი ადამიანის სიცოცხლემ მსხვერპლა შემთხვევა გუშინ საღამოს მოხდა. Თემას პირდაპირ ეთერში Kutaisidan ჩემი კოლეგა თორნიკე ხურციძე განაგრძობს. Თორნიკე, ცნობილია თუ არა შენთვის ამ დამატებით დეტალები? Gushin kompaniya sanktsio sazogadoba navto produkti 2007 khamtsvaneli Edisher Katsadze gvian khamel kitkhebda samartal damtsavebis mier soret am aghnishulde sanktsio sazogadobas ekurtis territoriaze gantavsuli shenoba nagebobebis sadats ubetri shemkhovda tito territoria ki სახელმწიფოს ბალანსზე ირიცხება ეჩერ კაცაძის განცხადებით სანქციო საზოგადოებას მომხდართან არაფერი აკავშირებს. მისი ინფორმაციით დაღუპულები ტერიტორიაზე უბრალოდ ჯარს მოიპოვებდნენ და ისინი ბეტონის ჯებირის ეგრეთ წოდებული სინგარის წაქცევის შემდეგ დაიღუპნენ. არ ვიცნობ ამ ადამიანებს ვინ იყვნენ. როგორც გავიგე, იყვნენ ჯართის მაძიებლები და იწვნენ ამ პანელის ძირში. სიცხე იყო ალბათ და წამოწვენ იქ დასასვენებლად. პანელი წაქცეულა და ვეღარ გაუსწრიათ იმას, რა ქვია, ამ საცოდავ ხალხს. ყოველდღიურად იქ რამოდენიმე ადამიანი, შეიძლება 10 ან 15 სადღაც იჩიჩქნება, რომ ჯართი ამოიღონ. და შეეხება თავად დაღუპულ იმედე გაბრიჩიძე და დავით ნელაძე გუშინ ქუთაისის პროსპექტის საკუთარ სახლებში გვიან საღამოს გადაასვენეს. იმედე გაბრიჩიძე თორჯოლის რაიონის სოფელ გოდოგნიდან არის, ხოლო დავით ნელაძე ლეჩხუმის რაიონიდან არის. მე კიდევ ერთხელ გახსენებ, რომ გუშინ დაახლოებით 3 საათზე ქუთაისის ერთ-ერთ გარეუბანში ავანგარდში ყოფილი დსკ-ს აღმშენებლო კომბინატის ტერიტორიაზე მოხდა უბედური შემთხვევა. გაცელებული ინფორმაციით ადამიანები, რომლებიც ტერიტორიაზე ჯარს მოიპოვებდნენ, მოძველებული ეგრეთ წოდებული სინკარის აქციების შედეგად დაიღუპნენ. თორნიკე, მადლობა. თორნიკე პირდაპირ ეთერში, თორნიკე ხურციძე საუბრობდა.